რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებით ჩდება ასეთი კითხვა, რომ აი რა უნდა იქნა უკრაინას იმისათვის, რომ ეს ომი აერიდებინა თავიდან. ერთადერთი რამით შეიძლებოდა ამ ომის თავიდან აცილება და ამ უბედურების და ეს იყო ის, რომ უკრაინას მიეცა რუსეთისთვის უსაფრთხოების მყარი გარანტიები. რუსეთი უნდა დარწმუნებულიყო იმაში, რომ უკრაინის ტერიტორიიდან რუსეთის სახელმწიფოს არანაირი საფრთხე არასდროს არ შეექმნებოდა. და უკრაინას უნდა ეთქვა უარი ნატოში წევრობაზე, ოცნებაზე, ესე რომ ვთქვათ. აი ამ შემთხვევაში, თუ კი უკრაინა ამ გარანტიებს მიცემდა რუსეთის სახელმწიფოს, რას მოიგებდა უკრაინა, ხო? უკრაინა მოიგებდა იმას, რომ დღეს უკრაინაში ომი არ იქნებოდა, უკრაინის სახელმწიფოს ტერიტორიული პრობლემის საკითხი არ იდგებოდა და რუსეთს არ ექნებოდა პრეტენზიები იმ ტერიტორიებზე, რომელსაც დღეს ედავება და რომლებზეც დღეს იძახის უკვე რუსეთის სახელმწიფოაო და უკრაინაში დარჩებოდა როგორც სუვერენული და დამოუკიდებელი სახელმწიფო, რომელსაც ექნებოდა შესაძლებლობა დამოუკიდებლად ეწარმოებინა საშინაო და საგარეო პოლიტიკა. აი ამას მოიგებდა უკრაინა და ამ შემთხვევაში, როცა გადაწყვიტა უკრაინის ხელისუფლებამ, რომ უკრაინის სახელმწიფო აღმოჩენილიყო იარაღად დასავლეთის ხელში რუსეთის წინააღმდეგ ომში, ამ შემთხვევაში რას მოიგებს ეს სახელმწიფო, აი ცოტა ხანში გამოჩნდება და ყველა კარგად დავინახავთ, ხო? მე მგონია, რომ უკრაინელებს დასვავენ მოლაპარაკების მაგიდასთან და უკრაინის ბედს ისე გადაწყვიტავენ, რომ აი ნაკლებად გაითვალისწინებენ უკრაინელების სურვილებს და უკრაინის ინტერესებს. უკრაინა ამ მოლაპარაკების მაგიდასთან იჯდება ყველაზე უფრო სუსტი პოზიციებით და ამ მოლაპარაკებიდან გამოვა ყველაზე უფრო დაჩაგრული, ყველაზე უფრო მოტყუებული და დანგრეული და განადგურებული სახელმწიფო. ამ ბრძოლაში ყველა მეტნაკლებად გამყარებული და როგორ თქვა, გაძლიერებული პოზიციებით დარჩება გარდა უკრაინისა. უკრაინა რეალურად მხარეც არ არის ამ ომში, თუ აი ფართოდ შევაფასებთ ამ მოვლენებს და ფართოდ შევხედავთ ამ პროცესებს, ხო? უკრაინა არის უბრალოდ ბრძოლის მოედანი და რინგი აი ამ ორი დიდი იმპერიის, რუსეთის და ამერიკის ომში ერთმანეთთან, ხო? რუსეთი და ამერიკა ერთმანეთს რაკეტებს არასდროს არ ესურის და ერთმანეთთან აი ამ ცხელი ომის ფაზაში არასდროს არ შევლენ, ეს კარგად უნდა ყველას გვახსოვდეს. რადგან ორივე კარგად იცის, რომ ასეთ შემთხვევაში ვერც ერთი დარჩება გამარჯვებული და ვერც მეორე და ორივე განადგურდება და შეიძლება სამყაროც განადგურდეს ამასთან ერთად, ხო? შესაბამისად ეს რომ კარგად იცის ამ ორივე იმპერიამ და ამ ორივე სახელმწიფო, სწორედ უკრაინის და საქართველოსნაირი ქვეყნების საშუალებით და ქვეყნების ხარჯზე აწარმოებენ აი ამ ერთმანეთთან აი ამ ომს. აი ეგ არის ის რეალობა, რაც არის და როგორ ვაფასებ მე აი უკრაინაში მიმდინარე პროცესებს. უკრაინას ვხედავ როგორც აი მსხვერპლს, რა რომ აი უხეშად თქვა. და უკრაინა შეეწირა ეს ქვეყანა და ეს ხალხი შეწირეს პირდაპირ აი ამ ორი დიდი იმპერიის რაღაცა ბრძოლას და ამათ ჯახს. აი ეს არის ის რასაც მე ვფიქრობ ამ საკითხთან დაკავშირებით და თუ რა გადაარჩენდა უკრაინას ამ ომს და რა გზა იყო ის რომელი გზაც ამ ომს თავიდან აარიდებდა უკრაინას, ეგ იყო ის ერთადერთი გზა, რაც წერად თქვი და ვისაუბრე. იგივეს გთხოვს ჩვენც რუსეთი. ჩვენგან რუსეთი ითხოვს იგივენაირად ზუსტად უსაფრთხოების მყარ გარანტიებს. და სანამ ჩვენ კონსტიტუციაში გვეწერება ის, რომ ჩვენი ერთადერთი გზა და გადარჩენა არის ნატოში წევრობა, მანამდე საქართველოს სახელმწიფო იდგება ყოველთვის
ომის საფრთხის ქვეშ რუსეთის მხრიდან. აი ეს უნდა დროულად გავიაზროთ და შევაფასოთ ყველაფერი ეს პროცესები ჩვენ ქართველებმა და მე ამის შესაბამისად მივიღოთ ყველა გადაწყვეტილება.